დასრულდა ტრაბახი ბერძენი ფანების, წვი წინ რომ მივუკეტეთ ევროპული კარები, ვბრძოლით და ვამარცხეთ ბერძენთა ნაკები, ევროპის ჩემპიონი ეროვნული ნაკრები. ასე ვიბრძვით, როცა ბრძოლა სასახელოა, როცა ვიცით რომ ჩვენს უკან საქართველოა. მაშინ ბერძნული ნაკრები ჩვენ რას დაგვაკლებს, სად ჩვენი ერეკლე და სად იმათი ჰერაკლე? ნატვრა და მიზანი რაც უფრო რთულია, მისი აღსრულება ხომ უფრო საამურია. ზეიმის დრო არის ღვინის და სასმისის, მოვიგეთ დავიბრუნეთ ჩვენი ოქროს საწმისი. ასეთი აღმაფრენა ჯერ არასდროს მინახავს, დიდი თუ პატარა ბედნიერი დადის. მადლობა გუნდსა და მადლობა ტრიბუნებს. აუ, რა ვიღრიალეთ და რა ხმით ვიგუგუნეთ, ძირს უიღბლობა და ძირს უიმედობა, ერთ დღეში დავიბრუნეთ დაკარგული ერთობა. დღემდე ევროპულ ჩემპიონატებს ჩვენ ქართველები ვუმძერდით მხოლოდ შორიდან, ვუმძერდით მხოლოდ შორიდან. დღეს ელიტაში ჩვენც გავერიეთ, დრო შეიცვალა, ახლა ჩვენი დრო მოვიდა, ახლა ჩვენი დრო მოვიდა. ახლა ჩვენი დრო მოვიდა. ახლა ჩვენი დრო მოვიდა. გერმანიაში ბევრნი ვიყავით, რომ გვექო, მაგრამ მთელი ძალით და ღონითა, მთელი ძალით და ღონითა. ბათუმიდან და ქუთაისიდან, ზესტაფონიდან, ღურჯაანიდან, ხონიდან, ხაშურიდან და გორიდან. ახლა ჩვენი დრო მოვიდა. ახლა ჩვენი დრო მოვიდა. ლევან შენგელია, დავით როსტომაშვილი და ბესო ბერულაშვილი.